ქართული დასის ლიდერმა ჯონდი ბაღათურიამ დღეს პარლამენტში სისხლის სამართლის კოდექსში მის მიერ მომზადებული კანონპროექტი იურისტებს წარუდგინა. 2010 წელს მომზადებული კანონპროექტი პარლამენტმა ერთხელ უკვე დაიწუნა. ბაღათურიას განცხადებით დოკუმენტი განსახილველად პარლამენტს რამდენიმე დღეში კვლავ წარედგინება სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები მსუბუქი მუხლის მქონე პატიმრების გათავისუფლებას ან სასჯელის განახევრებას გულისხმობს. 273 ანუ მოხმარება ნარკოტიკების 260-ის პირველი ნაწილი, ასე იგი ასევე ავტომატურად დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ექვემდებარება, 260-ის მეორე ნაწილი დარჩენილი სასჯელის განახევრებას, გვაქვს ასევე პოპულარული მუხლი, მათ შორის არა მარტო პარლამენტს გარდა, მაგრამ პარლამენტში პოპულარული მუხლი, ხულიგნობა პირველი ნაწილი გათავისუფლებაზე.